დღეს 22 საათზე. მე ვპირდები საქართველოში ვერავინ გაგაკეთდება კაცად, თუ არის ქალი. საბოლოოდ გადანაწილდა ფუნქციები სახელმწიფო უსაფრთხოებაზე მდინარაძე ზრუნავს და სქესის უსაფრთხოებაზე ბატონი ირაკლი კობახიძე. მე რომ დაგვირდით ევროპისკენ წავალთო არ გეღირსებათ არასდროს გეწმინათ მერე რა. არ ხომ ამყოფეს იქ ამასობაში იქ ვიღაცები მომიგზავნეს და ისა ნაცებისკენ ხარ. ევროპის მოსახლეობის 25%-მა შეიცვალა სქესი. საქართველოდან წავედი ვასო და ევროპიდან ჩამოვედი ტასო. ედუარდ შევარდნაძეს დღემდე არ აქვს დაწერილი გადადგომის შესახებ განცხადება. ისეთია, საბჭოთა კავშირიო დავანგრიეთ. არც მაშინ დაუწერია განცხადება გივი გუმბარიძე და რეალურად ახლა ყველაზე ლეგიტიმური ხელისუფლება არის საბჭოთა საქართველოს დროინდელი ხელისუფლება. ცოტა მოჭკული ვარ, ცოტა გვერდიდან, ანუ გაჯი ჩაუდოთ თუ უფრო აი რაღაც მათეთრებელი, ანუ იქნებ სარეცხი, აი დაახლოებით აი ამ მათემატიკით, უბრალოდ ჯამში რა ჩაგიდეს? ჩემთვის გაიმეტეს კოკაინი. მხოლოდ ოპოზიციას გაგაგრობთ თქვენ არ მიჯერებთ არასდროს გეწმინათ. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში.